Cartho specialiste ჯგუფი დღეს დილი თურქეთში გაემგზავრა. ჯგუფის წევრებს იშხანზე მიმდინარე სამუშაო პროცესის შეფასებისა და საჭიროების შემთხვევაში რეკომენდაციების შემუშავების შესაძლებლობა ექნებათ. ვიზიტი ორდღიანია და როგორც კულტურის სამინისტროში აცხადებენ, ის საქართველოში თურქეთის რესპუბლიკის საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩის ლევენთ მურად ბურჰანს შორის მოლაპარაკებებისა და თურქეთის კულტურისა და ტურიზმის სამინისტროს მიერ გამოხატული კეთილი ნების საფუძველზე დაიგეგმა. Შეგახსენებთ, ქართლ სპეციალისტთა ჯგუფი თურქეთის ტერიტორიაზე იშხანსა და ოშკში უკვე ორჯერ იმყოფებოდა. Ja gavetsnot dges Ishkhanshi mindinare samushoebis protsesi nakhot ra aris gaketebuli sheopasot it gvekneba shekhedra adgilobriv spetsialistebtan dargis da ekspertebtan ertat imjelebt khankhotzeul samushoebze ratkomda gvekneba chveni chenishnebit avaraudot gauziarebt mat chvens gamotsilebot gauziarebt da imedia ro gvekneba konkretuli saubrebits raga tanachronlobis gakol formatebze